მდგომარეობა ქონდეს რა. თოფი არის მსუბუქი, არის გრძელული. 76 სანტიმეტრიანი ლულა აქვს. დაფარვა აქვს ძალიან მაგარი, არ ვიცი შეღებილია თუ გადაკრულია ზემოდან, მაგრამ ხელს რო უსმენთ, რკინის შთაბეჭდილებას არ ატოვებს, ტოვებს. აი გეგონება პლასმასიაო რაღა. აი ეს ადგილი. ნუ ეხლა ერთ ფერში რო არ ეტყობა, მაგრამ აი ეს არის დარეზინებული რა, აი ეს. ანუ ისეთი შთაბეჭდილება რჩება გაყინული ხელიც რომ მოკიდოთ. ანუ სასიამოვნო დარეზინებულია რა. აი ეს პლასმასია, პლასმასი გადადის რეზინაში. აი ამ ადგილზეც, აი ამ ადგილზეც ეგეთი რაღაცა აქვს. უკან თურქვებს კაი კაუჩუკი აქვს და აი ეგ აქვს შემაგრება. აი ამ ადგილას. რავი, ვინც იცით, ვინც არა, რავი. გეტყვით აქ რატო აქვს შემაგრება და ზოგს აქ პრიალა რაღაცაც აქვს ხოლმე, რომ თოფის.